ახლა კი ბავშვები მოარიდეთ ეკრანს და წარმოგიდგენთ დაპირებულ ინტერვიუს ბოლო დროის ყველაზე გახმაურებული სასტეკი მკვლელობის ერთ-ერთ მთავარ ფიგურანტთან. ინტერვიუს დაანონსებამ ნებათა ღელვა გამოიწვია მაყურებელში და დაინტერესდნენ თუ რატომ დავინტერესდით ამ თემით მკვლელობიდან 3 წლის შემდეგ. განსაკუთრებული სისტასტიკით ჩადენილი მკვლელობის სასამართლო პროცესები დახურული იყო და შესაბამისად საზოგადოებას, რომელიც საქმის სიმძიმემ შეძრა დანაშაულის ფიგურანტებთან არაერთი კითხვა ჰქონდა, რომელიც პასუხგაუცემელი დარჩა. იქედან გამომდინარე, რომ ფსიქოლოგების დასკვნით გოგონა შერაცხადია, ირმა ყოჩიაშვილთან ციხეში შევედით და დაუსვით ყველა ის შეკითხვა, რომელიც ამ საქმესთან დაკავშირებით არსებობს. ინტერვიუს დაგეგმა და საქმის ერთ-ერთ ავტორთან საკანში შესვლა მარტივი არ იყო. ეს არის საქმე, რომლის დეტალების მოსმენა მძიმეა. ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ ბავშვები ტელეეკრანს მოარიდეთ. რუსთავის ქალთა კოლონიაში ელენე ცინცაძე და კახა როინიშვილი იმყოფებოდნენ. ადამიანი რო როდესაც დანაშაულს ჩადის, ადრე თუ გვიან მაინც ხვდება ციხეში. გამოუძიებელი და დაფარული არაფერი არ არის. ეს ისეთი საქმე იყო, რომელიც აუცილებლად გაიხსნებოდა. ქალთა კოლონიის კარი სპეციალურად იმედის კვირისთვის იხსნება. განსაკუთრებული სისასტიკით ჩადენილი დანაშაულის მთავარი გმირი პირველად მოყვება, რა მოხდა 3 წლის წინ. ეგრეთ წოდებული კანიბალიზმის საქმე ბოლო დროის ყველაზე სასტიკ და გახმაურებულ მკვლელობად ითვლება. დავიწყოთ. უკვე 3 წელი გავიდა ამ მკვლელობის შემდეგ, მზად ხარ გაიხსენო და მოუყვე საზოგადოებას ყველაფერი, რაც მოხდა. მზადო არ. რატომ მოგინდა ეხლა საუბარი? ალბათ იმიტომ, რომ საკმაოდ დიდი ხანი გავიდა, უკვე 3 წელი არ არის პატარა დრო. რაც შეეხება დანაშაულს, ანუ ეს დანაშაული საზოგადოებამ უფრო სხვანაირად მიიღო და ამიტომ გარკვეულ სატანისტურ რიტუალთან იყო ეს მკვლელობა დაკავშირებული. სხეულის ორგანო იყო შეჭმული და ასე ვთქვათ, სხვა მიზნით გამოყენებული, რასაც ადგილი არ ჰქონია. თვითონ საქმეში არ დამტკიცდა კანიბალიზმი, რომელსაც მედავებოდნენ და ფიზიკურად ვერც კი დასჯდია ადამიანს ამის გამო. რესპონდენტი ირმა მარიამ ყოჩიაშვილი 22 წლის. სასტიკი მკვლელობის დეტალებს ახლა იმედის კვირის კამერის წინ ყვება. მკვლელობის, რომელიც 2016 წლის 19 ოქტომბრით თარიღდება. მოკლული ირმას გამზრდელი დედა 76 წლის ლუბა ყოჩიაშვილია. ლუბა ყოჩიაშვილი და უმა ყოჩიაშვილი იყვნენ ადამიანები, რომლებმაც 19 წლის განმავლობაში სიცოცხლე გამოაძარეს. საქმის დეტალები იმდენად მძიმე იყო, რომ სასამართლო პროცესი მალევე დაიხურა. დააკავეს 6 ახალგაზრდა, მათგან 2 სასჯელს ჯგუფურად დამამძიმებელ გარემოებებში განსაკუთრებული სისასტიკით ჩადენილი განზრახ მკვლელობისთვის იხდის. 2016 წლის 19 ოქტომბერი მინდა რომ გაიხსენო დილიდან და მოგვიყვე, როგორ დაიგეგმა ეს დანაშაული. ერთ დღეში და ორ დღეში, როგორც წესი, ადამიანის ფსიქოლოგია ელემენტარული, რომ არაფერი არ მოდის, ეს წლები გროვდება. და ანუ კონკრეტულად ეს დაგეგმილი სახე არ ქონია, რომ აი ეს ადამიანი უნდა მოვკლათ დღეს. ორივე დროულად მივედით ამ გადაწყვეტილებამდე. 19 ოქტომბერს დილით ირმა და ბექაშენგელია ერთმანეთს შეხვდნენ და ირმა ყოჩიაშვილის დედობილის მკვლელობის გეგმა განიხილეს. ავტომანქანით ბერი გაბრიელ სალოსის ქუჩაზე მდებარე ბინისკენ გაემართნენ, სადაც ლუბა ყოჩიაშვილი მარტო იყო. დედობილმა, რომელმაც მიშვილა კარი გააღო, როდესაც დავაკაკუნეთ, კარი რო გააღო, ჩვეულებრივად შევედით სახლში. შევედით სახლში და ძირითადად ვინც ამ ყველაფერში მივიღეთ მონაწილეობა, ვიყავით ანუ მე და ბექა. დაიწყო მისი გაგუდვა ხელით, რაშიც ანუ მე ვეხმარებოდი. და შემდეგ უკვე ანუ ხელით მოხდა და გაგუდა ეს, ანუ გავგუდეთ ასე ვთქვათ ეს ადამიანი და შემდეგ ანუ მოვათავსეთ უკვე ჩანთაში.
შემდეგ უკვე შენ რა შვები და სად მიდიხარ მერე და რა ხდება უკვე იქ? Сахли დავალაგე რა თქმა უნდა. Ну, იგივე მდგომარეობაში დავაბრუნე, ასე ვთქვათ, როგორშიც იყო. Შემდეგ წავედი, ანუ ბექასთან წავედი, სადაც ანუ მას გვამი ქონდა წაღებული და შემდეგ უკვე რამოდენიმე საათში მოხდა ამ გვამის დანაწევრება. Გვამის დანაწევრების მიზეზი ისევ დაფარვა იყო ამ გვამის. Ანუ გვამის დანაწევრებაში უკვე თქვენ ცდილობდით მონაწილეობას? Დიახ. იმედის კვირამ მოიპოვა საქმის მასალები. ჩვენებები, სადაც ახალგაზრდები ყველაფერს დეტალურად იხსენებენ. თუმცა მისი შინაარსი იმდენად შემზარავია, ჩვენ არ ჩავთვალეთ საჭიროდ გაგვესაჯაროვებინა ეს ინფორმაცია. იმ დროს აცნობიერებდი რას აკეთებდი? რთული ამ კითხვაზე პასუხის გაცემა. ალბათ ისეთ მდგომარეობაში ვიყავი, რომ ვერა. იმ მომენტისათვის ეს არ იყო რთული გასაკეთებელი ჩემთვის. რა? ანუ ის, რომ ადამიანისთვის ის დამეშავებინა, რაც დავუშავე. Უკვე სამი წელი გავიდა და გვაინტერესებს, რა არის მკვლელობის რეალური მოტივი? ძალიან ცუდად მექცეოდნენ. Არ იყო საუბარი მარტო სიტყვიერ შეურაცხყოფაზე. სიძულვილი ჰქონდა ჩემს მიმართ. გროვდება და მერე უკვე რაღაცა ხდება. სასამართლო პროცესების დროს თქვი, რომ არ ნანობდი ამ მკვლელობას. რამე შეიცვალა თუ არა სამი წლის შემდეგ? Მე ვხედავად ყველაფრისა, მაინც ვინანიებ დანაშაულს და მაინც მეცოდება გარდაცვლილი ადამიანი. სინანული იმის მიმართ, რაც ადამიანს გაუკეთე, როგორც მოკალია ეს ადამიანი, რა მდგომარეობაშიც აღმოჩნდა, და სინანული იმის მიმართ, რომ შენ ადამიანს მოუსწრაფეს სიცოცხლე, რისი უფლებაც არ გაქვს. ამ საქმეს კანიბალების საქმესაც უწოდებენ. ანუ ეს არის თუ არა სიმართლე? გვამი, რომელიც ჩვენ წავიღეთ, ის გვამი მთლიანად დამწვარი იყო და ფიზიკურად ანუ არაფერი არ დარჩენილა იმ გვამიდან, რაღაცა ნაწილები დარჩა. მას აინტერესებდა, რომ კიდევ აი უარესი რომ თქვა, კიდევ რაღაცა რომ გავამწვავო თემა, კიდევ რაღაც დავამატო, როგორ აღიქვავს ამას ადამიანები და საზოგადოება. უბრალოდ მართლა ის იყო სასაცილო, როდესაც ამბობდე, რომ ეს იყო დავაკონკრეტებ სატანისტური სექტა, სატანისტური მკვლელობა, ასე ვთქვათ, რიტუალი, ადამიანის სხვების ორგანოს სხვა მიზნით გამოყენება. ეს ჩვენთვის იყო სრულიად აბსურდული ეს თემატიკა. ორგანოების ჭამის ნაწილში სასამართლომ თქვა, რომ ბექა შენგელიას არ დაუდასტურდა ორგანოების სხვაგვარად გამოყენების განზრახვით ჩადენილი მკვლელობა. თუმცა ფაქტი დადასტურდა. ბექა შენგელიას სახლიდან ამოღებულ დანისპირზე არსებული ლაქები ლუბა ყოჩიაშვილის გენეტიკური პროფილის იდენტური აღმოჩნდა. ბექა შენგელია თუ ახდენდა შენზე გავლენას, იმიტომ რომ ერთ-ერთ სასამართლო პროცესზე მან თქვა, რომ ყოველთვის მომწონდა ადამიანებზე მანიპულაციის განხორციელება, მე მარიამისგან შევქმენი ესთეტიკური მონსტრი. ესეც ამ ყველაფრის ნაწილია, ანუ აინტერესებდა თუნდაც საზოგადოება, როგორ გაიგებდა იმას, რომ ესთეტიკური მონსტრი შექმნა, ანუ უბრალოდ ცარიელი ფიტული აიღო, რომელიც შეავსო და მისგან რაღაცა შექმნა. რეალურად ანუ არავითარ ზეწოლას არ ახორციელებდა ის ჩემზე, არავითარი ბიძგი არ მოუცია ბექას, რომ მე რამე გამეკეთებინა, ან თუნდაც რაიმე შემეცვალა ჩემ ცხოვრებაში. მთელს ხელზე გაქვს ტატუები და რა მნიშვნელობა აქვს ამ ტატუებს? ჩემი ტატუები დაიწყო ბავშვობიდანვე და ეს ტატუები გრძელდებოდა და გრძელდებოდა ისე იმ პერიოდამდე, სანამ დამიჭერდნენ. რა შეეხება ანუ ამ ტატუს, ხო, აქ უკვე მაწერია ციფრები 7, 2 და 3. რაც შეეხება ამ ციფრებს, სანამ ეს დანაშაული მოხდებოდა და სანამ რაიმე საუბარიც კი წავიდოდა ამ დანაშაულის შესახებ, სანამ ბექას გავიცნობდი და შევხვდებოდი, ანუ ჩავთვალე, რომ ამ ციფრებში რაღაცა უნდა მომხდარიყო.
Zustad oriatashunedit, visots the Samiunisi, or the Sasmohta Bolosa Samartlo, Mevutharimosa Martles Rom, Twin Chanish Nuliga Process, Oriatashunedit, visots Unis, Magramesa Samartlo, Ariknevatko, Sasamartlo Ikneva, what's the Samshitko, the Zustada Sebohta. Shwidi ori sami da I ori atashunet lisots da sami ivnisi. Esis danashauli oromelitsunda momhtari ho. Da tawinan vean bavshobidan vem kota is gant daromitsi heshimo de bodi. Amhelasa jeli gan me south brantum das melo de boda estas jeli. Magram psychologi uratam olaprisvism zadvi ravi. Ანუ აი სულ ბოლოს მაინტერესებს სანამ ინტერვიუს მორჩებით რა არის შენი მთავარი სათქმელი დღეს რა გინდა რომ თქვა ანუ ის ჩემგან რაც იყო ზიანი მიყენებული და რაც დაუშავე მაინც განვიცდი ამ ყველაფერს და ემოციურად ვარ განწყობილი რა თქმა უნდა აქედან რო გავალ ანუ შეიცვლება ჩემი ცხოვრება და მსგავს რამეს არ გავაკეთებ და არც ვიფიქრებ მსგავს რამეზე რომ ჩავიდინო ან გავიმეორო ის დანაშაული რომელიც ჩავიდინე მთელი ამ ინტერვიუს განმავლობაში გაკვირდები სახეზე და რაღაც იცინი ხო ანუ რაღაც ღიმილი გაქვს ოდნა ანუ აი არ გიჭირს ამ თემებზე საუბარი როგორია გადალახულია უკვე გადალახულია და სხვა რაღაცებზე ვფიქრობ. Საბოლოოდ სასამართლომ ბექა შენგელიას უვადო, ხოლო ირმა ყოჩიაშვილს 20 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. ირმა კიდევ 17 წელიწად ნახევარს ციხის გისოსებს მიღმა გაატარებს.